როცა უნიკალური კულტურული ძეგლი არ გვხვდება არც გზის მაჩვენებლებში და არც ტურისტულ რუკებზე, ეს ერთ რამეზე მიანიშნებს ეროვნულ მემკვიდრეობაზე, რომელიც ნელ-ნელა უფერულდება. გეგუთის ციხე-სასახლე, რომელიც ქართველ მეფეთა ზამთრის რეზიდენცია იყო, დღეს ტურისტებისთვის ძნელად ხელმისაწვდომია. არქიტექტურული და ისტორიული ღირებულებების მიუხედავად, ძეგლის მოულელი ინფრასტრუქტურა ამ ტურისტულ ატრაქციას ნაკლებად მიმზიდველს ხდის. შესაბამისად, გიდები მას ტურისტებს აღარ სთავაზობენ. რა პრობლემების წინაშე დგას ეს ისტორიული შენობა და როგორია მათი მოგვარების გზები. ირმა ჭოლაძე და დავით ლორთქიფანიძე დეტალებით. გეგუთის თამარ მეფის სასახლეს აქვს უნიკალური ისტორია და უნიკალური არქიტექტურა და აკლია ყურადღება და არის მიტოვებული. გეგუთის თამარ მეფის ციხის ნანგრევების სახელით ცნობილ ძეგლს ტურისტულ მარშრუტებში გიდები აღარ სვამენ. უნიკალურ ისტორიულ და არქიტექტურულ ძეგლს დასათვალიერებლად ვერ სთავაზობს უცხოელ ვიზიტორებს გიდი დეა მანაკაძე, რადგან უცხოელებს კითხვები ძეგლის მოულელობასთან დაკავშირებით უჩნდებათ. რამდენიმე შემთხვევა იყო ისეთი, როდესაც ვიზიტორები მოვიყვანი აქ დასათვალიერებლად და კითხვები დამისვეს ძალიან ბევრი და მათ შორის ერთ-ერთი მთავარი კითხვა იყო ის, რომ რატომ არის ესეთი კულტურული ისტორიული მნიშვნელობის ძეგლი მოუვლელი და სამწუხაროდ ამ კითხვაზე პასუხი არის ცოტა რთული ჩემთვის და მტკივნეული, იმიტომ რომ მართლაც მოუვლელი აქაურობა. იყო აქ საინფორმაციო დაფა, რომელიც ახლა გაქრა და აღარ დაგვხდა და ძალიან ცუდი არის მინის დაფა იყო, სადაც გაიხედავდი და წარმოდგენა შეგექმნებოდა როგორი იყო ეს სასახლე ადრე. ძალიან მოუწესრიგებელი ფორმა აქ ამ ბილეთების გაყიდვას და ყველაზე მთავარი ის არის, რომ იმანიშნებლები არ არის, როგორ უნდა მოხვიდე ამ ადგილამდე არ არის ის და აი სოლო ტრეველერებს მაგალითად ძალიან უჭირს, სოლო მოგზაურებს ძალიან უჭირთ ამ სასახლის მოგნება. ისტორიული ძეგლის შესახებ გზაზე მანიშნებლებს ვერ იპოვით. დაზიანებულია ციხე დარბაზთან მისასვლელი გზა. ამორტიზებულია საზოგადოებრივი ტუალეტები და ადგილზე მისულ ვიზიტორებს არ ხვდებათ გიდი, რათა უამბოს მათ უნიკალური ძეგლის ისტორია, რომელსაც ანალოგი არ აქვს. გიდმა ძეგლის ისტორიული და არქიტექტურული მნიშვნელობა კარგად იცის და გულისწყდება, რომ ჩვენი ქვეყნის წარსული დიდების ნიმუშს დღეს სათანადოდ არ უვლიან. არის უნიკალური ნაგებობა, რომლის ანალოგი საერთოდ მთელ საქართველოში არ არსებობს. უძველესი ნაგებობაა და ეხლა წარმოიდგინეთ აღმაშენებელი, რომელიც აქ დაიბადა, აქ ატარებდა დროს, აქ გაიზარდა, აქ ისწავლა ნადირობა, მარტო აღმაშენებელი არა, კიდევ უამრავი სხვა ქართველი მეფეები და იმერეთის მეფეები და აქ რამდენი პოლიტიკური მოვლენა გადაწყდებოდა, ხო? აი ამიტომ არის ჩემთვის ძალიან განსაკუთრებული და მინდა რომ სხვა მათ ისე შეიყვაროს, როგორადაც მე. გეგუთის ქართველ მეფეთა ზამთრის სასახლე დღემდე მოღწეული ყველაზე მასშტაბური სასახლეა, რომელსაც საინტერესო გეგმარება და კომპოზიცია აქვს. საერო არქიტექტურის მნიშვნელოვანი ნიმუში ქართულ წერილობით წყაროებში პირველად მე-8 საუკუნეში იხსენიება. გეგუთის ციხე დარბაზი აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის ისტორიისათვის, იმდენად დიდი, რომ მსგავსი ტიპის შენობები სამწუხაროდ ძალიან ცოტა რაოდენობით არის შემორჩენილი ჩვენს მრავალსაუკუნოვანი ისტორიის მქონე ქვეყანაში და მით უმეტეს დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე. თვითონ ნანგრევები ჩვენ შთაბეჭდილებას გვიქმნის იმისას, რომ აქ დიდი სასახლე იქნებოდა და სხვათა შორის, როდესაც გეგუთი ასრულებდა სასახლის ფუნქციას ადრე შუა საუკუნეებში, შემდეგაც ევროპაში რომ თქვა მსგავსი დიდი სასახლეები არც მაშინ არ იყო. სავარაუდოდ ფიქრობენ არქეოლოგები, მათ შორის ქუთაისელი არქეოლოგები, რომ მე-4 საუკუნეში აქ რაღაც ციხის მაგვარი შენობა უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ასე უბრალო ადგილზე შემდეგ ამ რანგის შენობა არ აიგებოდა და ქართლის ცხოვრებაში უკვე ჩვენ მე-8 საუკუნეში გვხვდება გეგუთის შესახებ საკმაოდ ცნობები, რომ მას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორც სახელმწიფოებრივი დანიშნულების ძეგლს. სასახლე კვადრატულ ნაგებობას წარმოადგენს. შენობის ცენტრში ჯვრის მოხაზულობის საზეიმო დარბაზია, განსაკუთრებით აღსანიშნავია ბუხარი და აბანო. თავისუფლად საძინებელი ოთახი იყო ესეც ერთ-ერთი. ეხლა უკვე გვიან შუა საუკუნეებში როცა ეს მოაშენეს იმერეთის მეფეებმა, ეს აბანოს ერთ-ერთ საერთო აბანო, ასე თქვა. რამდენიმე პიროვნებისთვის გახადა. იქეთ არის წყლის გასაცხელებელი სისტემა, ანუ საკვები განყოფილება, საიდანაც ცხელი წყალი აი აქედან შემოდიოდა. აი უხსნიდან და ნახეთ აი ცხელი წყლის მილი მიუყვება, რომელსაც დასასრულიც აქვს. აი ამ ადგილზე ნახეთ. მეორე მხარეს ცივი წყლის მილი მიუყვება. აი აქ ცივი წყლის მილი. ეს კარგად ჩანს აი აქ, აი ორმაგი ცივი. ესენი იმ აბაზანაში გადის იქ ჩვენ რომ ნახეთ.
ეხეთ როგორ გადის ცივი და ცხელი მიდის და იქ უკვე შეიძლება შეზავებული გავიდეს. სასახლის გვერდით მდინარე რიონი ჩაედინებოდა. არქეოლოგიური სამუშაოების ჩატარებამ 11 ეტაპის მშენებლობა აღმოაჩინა. მათგან ყველაზე ძველი მე-4-მე-5 საუკუნეებით თარიღდება. პირველი სასახლე, აგურის სასახლე აქ აშენდა მე-8 საუკუნეში. შემდეგი მშენებლობა უკვე გაერთიანებული საქართველოს მეფეებს უკავშირდება და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მშენებლობა სადღაც ბაგრატ მესამის ეპოქაში ხდება. ხოლო აი გიორგი მესამე, დავით აღმაშენებელი გიორგი მესამე, თამარ მეფე დიდი ხნით ცხოვრობენ გელაში და ვფიქრობ ამ დროს უკვე დიდი ხნით ჩამოყალიბებულია კომპლექსი. შემდეგი მშენებლობა იმერეთის მეფეებს ეკუთვნით 2 ეტაპად, ნარინის მემკვიდრეებს, მათ 2 ეტაპად განახორციელეს იქეთ. ეს არის დაახლოებით 11 სამშენებლო პერიოდი, რომლებიც მოიცავს მე-4 საუკუნიდან მე-18 საუკუნემდე პერიოდს. დაინგრა ძეგლი როგორც ირიბად ჩანს წყაროებიდან 1819-20 წლების იმერეთის აჯანყების დროს, როდესაც რუსულმა ხელისუფლებამ აჯანყებულ იმერელ თავადებს დაუნგრია ციხესიმაგრები, აფეთქებულია. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს რესტავრაცია ბოლოს 2014-2019 წლებში ჩაუტარდა. სამუშაოების ფარგლებში შეკეთდა ვიზიტორთა ცენტრი და დამცავი გალავნის კედლები. ძეგლის გარკვეულ ნაწილს კონსერვაცია ჩაუტარდა, ასევე მინით და აგურით გადაიხურა 2 სათავსი. საკმაოდ მრავალფეროვანი სამუშაო ჩატარდა 60-იანი წლების ბოლოს. 2014 წლიდან იწყება ახალი ეტაპი, როცა კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო წამოიწყო თითქმის მიტოვებული ძეგლი 90-იანი წლებიდან იყო ძალიან მიტოვებული, გავერანებული, მოსახერხი ტყე იყო კედლებზე ამოსული, გავწმინდეთ სრულთლიანად, ჩავატარეთ 4 სეზონად არქეოლოგიური სამუშაოები და პარალელურად ჩატარდა გარკვეული სარესტავრაციო, სარეაბილიტაციო სამუშაოებიც. მუდმივად უნდა მიმდინარეობს ეს სამუშაოები და ესევე არის დაგეგმილი, რომ ეს სამუშაოები მუდმივად გაგრძელდეს. მოვლითი საკონსერვაციო სამუშაოები. ქართულ მეფეთა ზამთრის სასახლე წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ გეგუჩი მდებარეობს და ტურისტული თვალსაზრისით დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან მსგავსი საერო ხასიათის ძეგლი დასავლეთ საქართველოში არ მოგვეპოვება.